კი ბატონო, არ მაქვს პრობლემა. შენი ძილის მაიყო. მოკლედ, მეგობრებო, მეორე მე ასე ქვია ფილმს, რომელიც ქართველი რეჟისორის გიგა აგლაძის და დევიდ ლინჩის ერთობლივი ნამუშევარია და მისი პრემიერა 24 თებერვალს შედგება. ფილმი საქართველოშია გადაღებული და მასში ჰოლივუდის ვარსკვლავებიც კი მონაწილეობენ. კინოთეატრი ამირანიდან ახლა ნინი ნაცვიშვილი შემოგვიერთდება და უფრო მეტ დეტალებს მოგვიყვება ამასთან დაკავშირებით. მოგესალმებით. მოგესალმებით ნინი. კინოთეატრი ამირანიდან გიერთდებით მე როგორც აღნიშნეთ ფილმის სახელწოდებით მეორე მეს გადაღებები საქართველოში მიმდინარეობდა და ეს არის გიგა აგლაძისა და დევიდ ლინჩის ერთობლივი ნამუშევარი რომელშიც მონაწილეობას ჰოლივუდის მსახიობები იღებდნენ და ფილმის ამერიკული პრემიერა უკვე შედგა და საკმაოდ დადებითი გამოხმაურება გამოიწვია კრიტიკოსებისგან ამ ფილმზე არაერთმა ცნობილმა უცხოურმა გამოცემამ დაწერა და რაც შეეხება ქართულ მაყურებელს ის 24 თებერვალს იხილავს საქართველოს კინოთეატრებში მისტიკურ დრამას და ვიდრე თქვენ იხილავთ ამ ფილმს, ახლა ჩემთან ერთად იმყოფება გიგა აგლაძე, რომელიც მეტ დეტალს მოგვიყვება ფილმის შესახებ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოდით პირველ რიგში მოგვიყვებით ფილმი რაზია და როგორ მიმდინარეობდა გადაღების პროცესი. ფილმი რაზია ძალიან გრძელი იქნება, სხვაფერ ორი სიტყვით ვერ ვიტყვი, მაგრამ საკუთარ თავი შეცნობაზეა. კიდევ შეიძლება იყოს აბსოლუტურად ფანტასმაგორიული რაღაც წარმოდგენითი ეს ყველაფერი. ამიტომ აი წინასწარ ნუ ვიტყვით ყველაფერს, მაყურებელი მოვიდეს და ხო, ბევრი შრეები აქვს ამ ფილმს და თვითონ გამოიტანოს რაღაცა. ყველა თავისებურად გაიგებს, მოდი ესე ვთქვათ. ნამდვილად ეხმიანება აი თანამედროვე მოვლენებს და იმას, რაც საზოგადოებას აწუხებს. ეხლა შეიძლება ცოტა ხმა მაღალი ნათქვამია, მაგრამ გუშინ და გუშინ წინ ორმა კრიტიკოსმა და უბრალოდ ერთმა დაწერა პირდაპირ აი ესე, რომ არ ვიცი რამდენად არის მზად დღევანდელი, ანუ მაყურებელი იმისათვის, რომ ეს ფილმი გაიგოს. არა ცუდი გაგებით, იმდენად უბრალოდ რაღაც სიღრმისეულიაო და დიდი მადლობა, რომ ესე შემაქო და ასე შემდეგ და კიდევ რაღაც შედარებები მოიყვანა. ვნახოთ. მე მგონი დამაინტრიგებელიც არის, ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ ალბათ საზოგადოებისთვის და ვინც კინოს მოყვარულია და არტჰაუსის ფილმების მოყვარულია და ვისაც ფიქრი უყვარს და ასე შემდეგ, მისთვის ზუსტად ზედ გამოჭრილია ეს ფილმი. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ საზოგადოება საინტერესებს. აი რამდენად საინტერესო იქნებოდა, რა თქმა უნდა, გადაღების პროცესი. ჰოლივუდის მსახიობები ჩამოვიდნენ საქართველოში და ასე შემდეგ. აი პროცესი მოგვიყვება. ჰოლივუდის მსახიობები, მე მგონი, ადრეც, ну, ყოფილა ასეთ პრეცედენტები ჩამოსულან. აქ უბრალოდ აქ მოხდა ესეთი რაღაც, რომ იმ ფილმი ინგლისურენოვანია და მთლიანად ეს 9 ადამიანი არის უცხოელი და ცნობილი სახეები. ავსაუბრო მხოლოდ ჯიმს სტარჯესზე და ასე შემდეგ, იგივე ჯორდი მოლა, რომელიც ძალიან ცნობილი ორლაბრედი და ასე შემდეგ და ასე. ამიტომ ასეთი პრეცედენტი რამდენად მოხდა, არ ვიცი, მე მგონი არ მოხდა, მაგრამ ყველაზე დიდი პრეცედენტი მოხდა ის, რომ ამერიკის და კანადის კინოთეატრებში ძალიან რთულია, რომ ამერიკაში და კანადაში და სადაც არ უნდა იყოს, რომ მოხდეს ესეთი ფილმი, თანდესაც არ არის კომერციული ფილმი და არის ესეთი არტჰაუს ფილმი და ბატონოღაც აი ესე 20 შტატში დადგა ეს ფილმი, რომ ძალიან ამეხარდა. თვითონ პროცესი ძალიან საინტერესო იყო, ძალიან მხიარულიც იყო, რაღაც ესეთი განსაკუთრებული არაფერი არ მომხდარა, ესეთი უარყოფითი ნეგატიური არაფერი არ მომხდარა, ყველა შეუყვარდა აქაურობა და ის კი არა, ძალიან ხშირად მწერენ, რომ რა ხდება მან და ვინა ჩამოსვლა და ძალიან ბევრს უნდა რა თქმა უნდა დაბრუნება და ალბათ ვიხილავთ კიდევაც. დაბრუნდებიან ზოგ სახლის ყიდვაც უნდა და ასე შემდეგ. ან ძალიან შეყვარებულები არიან ამ ქალაქზე. ბატონო, აუცილებლად მინდა კითხოთ, პრემიერამდე რამდენიმე დღით ადრე არანკანონიერი გზით გავრცელდა სხვადასხვა ქართულ საიტებზე ფილმის სრული ვერსია. ამასთან დაკავშირებით გვიყვი. ხო, სამწუხაროდ ჯერ ერთმა დაიწყო და მე კიდე ორი აყვა. მე შევეცადეთ, რომ გაგვეჩერებინა და გავაჩერეთ. სამწუხაროა ესეთი რაღაც, იმიტომ რომ ალბათ თავადაც, ну, მათი ასე ვთქვათ, სამუშაო მდგომარეობა და მოცემულობა არის ის, რომ აიღონ რაღაციდან ფილმი და დადონ პირატულად, ხო? მაგრამ აი ეს რაღაც შეგნების ამბებზე ვერ მისაუბრებ, ალბათ ისეთი ვრცელი თემაა, მაგრამ უნდა ესმოდეთ ელემენტარული რაღაც, ჯერ ერთი ქართულ საიტებზე მაქვს მისაუბრეთ,
რუსულმა საიტებმაც და როგორც კი Apple TV-ზე დაიდო და სხვადასხვა VOD პლატფორმებზე, ნუ გასაგებია, იყიდეს, გადმოწერეს და მე ის კი არა გაახმოვანეს რუსებმა, ისე გაახმოვანეს, რომ ბრწყინვალეთ. მე ჩავრთე უბრალოდ პროტესტისგან გამომდინარე გამორთე, მაგრამ რასაც მოусმინე ძალიან მაგრა ქონდა გაკეთებული და მე აიღეს დადეს უკვე ქართულ საიტებს. ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ თქვენს და ფილმსაც. უღმესი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ არაერთხელ თქვით, რომ ჰოლივუდის მსახიობები საქართველოში იმყოფებოდნენ, მათ ძალიან შეუყვარდათ თბილისი და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ახლა, რომ ნახოთ რამდენიმე ინტერვიუ თუ რას ამბობენ ისინი და როგორ აფასებენ ფილმსა და გადაღების პროცესს. გამარჯობა, მე ვარ ჯიმი სტარჯერსი და ახლა საქართველოში ვიმყოფებით ჩემი ფილმის მეორე მეს გადაღებებზე. მიზეზი, რატომაც მიმიზიდა ამ ფილმმა, არის მისი მოულოდნელად განვითარებული სცენარი და ეპიზოდები. მასში არის რაღაც აღმაშფოთებელი და თან სასაცილო. ნამდვილად მთელი გულიდებს ამ ფილმში, ძალიან თბილი ფილმია. პერსონაჟი, რომელსაც ვთამაშობ, წარუმატებელი არქიტექტორია, რომელიც განქორწინების შემდგომ პერიოდს გადის და თვალის ძალიან იშვიათი დაავადება, სინესთეზია აქვს. აქ გადაღებები შესანიშნავი იყო. აი ხომ ხედავთ ჩემს უკანაც ულამაზესია ყველაფერი. თითქოს მოჯადოებულ ტყეში ვარ. ფილმშიც ასია, გეგონება თითქოს მოქმედება ზღაპარში ვითარდება. თუმცა ყველაფერი რეალურ სამყაროში ხდება და ეს რეალობა ხშირად სასტიკია. მაგრამ ამასთანავე თან ახლავს მცირედი ზღაპრულობაც. ასე რომ ეს ადგილები საქართველოში საოცარი და იდეალურია ფილმისთვის. ვფიქრობ, ეს ფილმი ქალურობისა და მამაკაცურობის ერთგვარი გამოკვლევაა. ძალიან პაწაწინა ფილმია. ეს თემა არის ზუსტად ის, რაში გარკვევასაც ჩვენ ყველა ბოლო დროს ვცდილობთ. თულია გამოიცნოთ თუ ხდება ჩემი პერსონაჟის თავს, ვინ არის, რას აკეთებს. ვიმედოვნე, ფილმის მაყურებლები გააცნობიერებენ, რომ არ არის საჭირო დამალო ის, რაც ხარ. საქართველოში გადაღებები ამ ფილმს ძალიან მოუხდა. ხალხი ძალიან საინტერესოა. სულ სხვანაირი ენერგიაა, რაც აქამდე არ გამომიცდია. მე მაყურებელს დავემშვიდობები და შეგახსენებთ, რომ ფილმის სახელწოდებით მეორე მე, რომელიც გიგა აგლაძისა და დევიდ ლინჩის ერთობლივი ნამუშევარია, ქართველი მაყურებელი უკვე 24 თებერვლიდან იხილავს საქართველოს კინოთეატრებში. ნინი, ძალიან დიდი მადლობა. ჯი, მოკითხვა. გვიყვარხარ. რა ჩამოხალ დაგვირეკე. დარეკე. რავი, სალამ. ესე იგი, მეგობრებო, ხო არის რომ ხანდახან მართლა სადღე გრძელოსავით ჟღერს ხოლმე რა